დაუჯდომელი, საგალობელი, ყოვლადწმინდისა ღვთისმშობელისა ხატისათვის დაუჭკნობელი ყვავილი. ევედრებიან ისინი, ვისაც ჭეშმარიტი ქრისტიანული ოჯახის შექმნა სურს. ლოცვითა წმიდათა მამათა ჩვენთათა უფალო იესო ქრისტე ღმერთო ჩვენო შეგვიწყალენ ჩვენ. დიდება შენდა ღმერთო ჩვენო, დიდება შენდა. მეუფეო ზეცათაო, ნუ გეშინისმცემელო სულო ჭეშმარიტებისაო, რომელი ყოველგან ხარ და ყოველსავე აღავსებ მადლითა შენითა. საუნჯეო კეთილთაო, მომნიჭებელო ცხოვრებისაო, მოვედ ჩვენ შორის და წმინდა მყვენ ჩვენ ყოვლისაგან ბიწისა და აცხოვნე სახიერო სულნი ჩვენი. წმიდაო ღმერთო, წმიდაო ძლიერო, წმიდაო უკვდავო, შეგვიწყალენ ჩვენ. წმიდაო ღმერთო, წმიდაო ძლიერო, წმიდაო უკვდავო, შეგვიწყალენ ჩვენ. წმიდაო ღმერთო, წმიდაო ძლიერო, წმიდაო უკვდავო, შეგვიწყალენ ჩვენ. დიდება მამასა და ძესა და წმიდასა სულსა აწ და მარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ. ყოვლადწმიდაო სამებაო შეგვიწყალენ ჩვენ, უფალო გვიხსენ და გვილხინე ცოდვათა ჩვენთაგან, მეუფეო შეგვინდე ვუშჩულოებანი ჩვენი, წმიდაო მოიხილე და განკურნე უძლურებანი ჩვენი სახელისა შენისათვის. უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ. დიდება მამასა და ძესა და წმიდასა სულსა აწ და მარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ. მამაო ჩვენო, რომელი ხარ ცათა შინა, წმიდა იყავს სახელი შენი, მოვედინ სუფევა შენი, იყავ ნება შენი. ვითარცა ცათა შინა, ეგრეცა ქვეყანასა ზედა, პური ჩვენი არსობისა მომეც ჩვენ დღეს და მომიტევენ ჩვენ თანანადებნი ჩვენი, ვითარცა ჩვენ მიუტევებთ თანამდებთა მათ ჩვენთა. და ნუ შემიყვანებ ჩვენ განსაცდელსა, არამედ მიხსენ ჩვენ ბოროტისაგან. ამინ. უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ. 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 მოვედით თაყვანი ვცეთ მეუფესა ჩვენსა ღმერთსა. მოვედით თაყვანი ვცეთ და შეურდეთ ქრისტესა მეუფესა ჩვენსა ღმერთსა. მოვედით თაყვანი ვცეთ და შეურდეთ თვით ქრისტესა მეუფესა და ღმერთსა ჩვენსა. მიწყალე ღმერთო დიდითა წყალობითა შენითა და ბრავლითა მოწყალებითა შენითა ახოცე უშჩულოებაი ჩემი. უფრო ის განბანე მე უშჩულოებისა ჩემისაგან და ცოდვათა ჩემთაგან გამწმინდე მე. რამე თუ უშჩულოებაი ჩემი მეუწყი და ცოდვაი ჩემი წინაშე ჩემსა არს მარადის. შენ მხოლოდსა შეგცოდე და ბოროტი შენ წინაშე ვყავ. რათა განმართლდე სიტყვათაგან შენთა და სძლო სჯასა შენსა, რამე თუ ესერა უშჩულოებათა შინა მიუდგა და ცოდვათა შინა მშვამე დედამან ჩემმან. რამე თუ ესერა ჭეშმარიტებაი შეიყვარე უჩინო და დაფარული სიბრძნისა შენისანი გამომიცხადენ მე მასხურო მე უსუფითა და გამწმინდე მე. განბანო მე და უფრო ის თოვლისა განვსპეტაკდე მასმინო მე გალობა და სიხარული და იხარებდნენ ძვალი დამდაბლებული. გარე მიაქციე პირი შენი ცოდვათა ჩემთაგან და ყოველი უშჩულოებანი ჩემნი აღხოცენ. გული წმიდაი დაბადე ჩემთანა ღმერთო და სული წრფელი განმიახლე გვამსა ჩემსა. ნუ განმაგდებ მე პირისა შენისაგან და სულსა წმინდასა შენსა ნუ მიმიღებ ჩემგან. მომეც მე სიხარული მაცხოვარებისა შენისა და სულითა მთავრობისათა დამამტკიცე მე. ვასწავლე უსჯულოთა გზანი შენი და უღმერთონი შენდა მოიქცენ. მიხსენ მე სისხლთაგან ღმერთო, ღმერთო, ცხოვრებისა ჩემისაო. იხარებდეს ენა ჩემი სიმართლესა შენსა. უფალო ბაგენი ჩემნი აღახვენ და პირი ჩემი უთხრობდეს ქებულებასა შენსა. რამე თუ უკეთუმცა გენება მსხვერპლი შემცა მეწირა, არამედ საკვერთხი არ აგთნდეს. მსხვერპლი ღვთისა არს სული შემოსრული, გული შემოსრული და დამდაბლებული ღმერთმან არა შეურაცხყოფს. კეთილი უყავ უფალო, ნებითა შენითა სიონსა და აღაშენე ზღუდენი იერუსალიმისანი. მაშინ ქთნეს მსხვერპლი სიმართლისა შესაწირავი და ყოვლადასაწველი. მაშინ შეიწირნენ საკურთხეველსა შენსა ზედა ზვარაკნი. დიდება მამასა და ძესა და წმიდასა სულსა, აწ და მარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ. ალილუია, ალილუია, ალილუია. გიხაროდენ ღვთისას ძალო, კვერთხო საიდუმლოო, ყვავილო დაუჭკნობელად აყვავებულო. გიხაროდენ დედუფალო, რომლისა მიერ სიხარულით აღმოვივსენით და ცხოვრებაი მოგვიღებიეს. უფროსად კურთხეულო ღვთისმშობელო ქალწულო, თაყვანის ვცემთ ყოვლად პატიოსანსა ხატსა შენსა, ქებისა გალობასა გიგალობ შენ, შენ და გევედრებით ყოველთა ჭირთა, ურვათა და ცრემლთა ჩვენთა. ჰოილ მყუდროო შუამდგომელო ჩვენო, მახლობელ არიან შენთვის ქვეყნიერნი მწუხარებანი ჩვენი, შეიწირე სულთქმანი ჩვენნი. შეგვეწიე ჩვენ და გვიხსენ ჭირთაგან, რაითა ლმობიერებით დაუცადებლად ვხმობდეთ შენ და გიხაროდენ ღვთისა დედაო ყვავილო დაუჭკნობელო. იკოსი პირველი, შობა და ტაძრად მიყვანება. ვითარცა კურთხევა ი ღვთისა და ვითარცა ნიჭი ზეცისა მრავალჟამ სამოლოდებული, გარდა მოივლინა ღვთისმშობელო მართალთა და მრავალსიხარულევანთა მშობელთა შენთა იოაკიმისა და ანასა ზედა. ხოლო შენ ჰოი ყრმაო ღვთივ რჩეულო, რაჟამს დაუტევე წიაღი მშობელთა შენთა გამოჩდი ვითარცა ლამპარი დაუქრობელ სარწმუნოებისა ვითარცა საცეცხლური კეთილსულნელებისა და სიმდაბლითა წარზდეგ წინაშე უფლისა და ძალმან მაღლისამან აღგიყვანა შენ ბჭედმდე, რომელი შევალს წმიდათა შორის წმიდათასა და სრულად გაანგიღო შენ ზეცა ი საიდუმლოი. ჰოი უფროსად მოწყალეო ღვთისმშობელო ქალწულო, აღამაღლე ლოცვანიცა ესა ჩვენი წინაშე ძისა შენისა და ღვთისა ჩვენისა, რაითა ვხმობდეთ ესრეთ. გიხაროდენ სიწმიდეო მიუცდომელო და სიმდაბლეო გამოუთქმელო. გიხაროდენ განდიდებულო სიმდაბლითა შენითაო. გიხაროდენ ჭურჭელო ღვთივ რჩეულო. გიხაროდენ მეოხო ჩვენო მხურვალეო. გიხაროდენ ღვთისა დედაო ყვავილო დაუჭკნობელო. ჰოი ყოვლადწმიდაო, ქალწულო მარიამ, მივდრკებით ჩვენ, ცოდვილთა ზრახვათა და უფსკრულისა მიმართ სასირცხვინეთა საქმეთასა, განგრილებულ არიან გულნი ჩვენი. თვალნი დამძიმებულ და მირულებულ, არამედ შენ, ჰოი ყვავილო დაუჭკნობელო, განგვბანე ჩვენ ცვარითა განთიადისათა, განგვფანტე ჩვენ მზითა სიყვარულისა და გულმოწყალებისათა და მიწიერისა მისგან ფერფლისა აღგვიყვანე ჩვენ. ჰოი დედოფალო უფლისა მიმართ, რაითა სიმდაბლითა შევსწირვიდეთ მისდა ლოცვათა ამათ ჩვენთა და ვხმობდეთ. ალილუია. იკოსი მეორე. ხარება. გაბრიელ ანგელოს მთავარი წარმოიგზავნა ღვთისა მიერ ქალაქსა მის გალილეისასა. ჰოი ყოვლადწმიდაო ქალწულო და მოგართვა შენ წმიდა ი ხარება იმ ხმობელმან. გიხაროდენ მიმადლებულო უფალი შენთანა, ხოლო ჩვენ მხედველნი ესევით არისა დიდებულებისანი, მორჩილებითა გულისაითა ვხმობთ შენდა. გიხაროდენ მიმადლებულო ღვთისა მიერ და განდიდებულო უფრო ის ანგელოსთა და წმიდათაო. გიხაროდენ რამე თუ მუცლად იღე ძე, რომელმან დაიმკვიდრო საყდარი დავითისა მამისა თვისისა ი გიხაროდენ ნათელო დაუქრობელო, წყვდიადისა მასშინა აღნთებულო ჩვენდა. გიხაროდენ განმღებელო ჩვენდა საუკუნოისა სიხარულისა ბჭეთაო. გიხაროდენ ღვთისა დედაო ყვავილო დაუჭკნობელო. დამძიმებულ ვართ ურვითა და განვლევთ დღეთა ჩვენთა ამაოებითა და მწუხარებითა, არამედ შენ ჰოი კურთხეულო, განანათლე გული ჩვენი სიმდაბლითა, რაითა მოდრეკითა თავთა ჩვენთასა ვხმობდეთ, ეჰაა მონანი უფლისანი გვეყავ ჩვენ სიტყვათაებრ შენთა, ხოლო ჩვენ ჰოი ყვავილო დაუჭკნობელო ვხმობთ შენთა და შენგან შობილისა მიმართ ესრეთ. ალილუია. იკოსი მესამე ელისაბედის მოკითხვა. მათ დღეთაშინა მიესწრაფე შენ მარიამ ქალაქსა მას იუდასსა და ამ ბორს უყოფდი ელისაბედს, ხოლო ელისაბედ ახვსებული სულითა წმიდითა ხმობდა ღვთისა მიმართ მაღლისა გალობითა. ვინა ჩემდა ესე, რაითა მოვიდეს დედაი უფლისა ჩემისაი ჩემდა ჰოი ქალწულო ყოვლადწმიდაო მოგვიკითხე ჩვენ უძლური ესე და გლახაკი და აღამაღლე სულთქმანი ჩვენი მსგავსად სულნელისა მის საკმეველისა წინაშე საყდრისა მაღლისასა, რაითა სავსებითა მმადლობელთა გულთასა ვხმობდეთ შენ და ესრეთ. გიხაროდენ რამე თუ მოხედა უფალმან სიმდაბლესა ზედა მხევლისა თვისისა. გიხაროდენ რამე თუ გნატრიდენ შენ ყოველნი ნათესავნი. გიხაროდენ რამე თუ ჰყო შენთანა დიდებული ძლიერმან. გიხაროდენ წყაროო ცხოვრებისა და უკვდავებისაო, გიხაროდენ ღვთისა დედაო ყვავილო დაუჭკნობელო. ჰოი ყვავილო დაუჭკნობელო, ჰოი მშვენიერებაო კეთილსულნელო, გარდამოიხილე მწარესა, მხუდარსა ჩვენსა ზედა. ევედრე ძესა შენსა, რაითა დაგვიფაროს ჩვენ ჭირთაგან და ურვათა რიცხვისა და სულთქმათაგან ითხოვე მშვიდობაი გულთა ჩვენთათვის, რაითა მოგვმადლოს ყოველი ვედრებისაებრ ჩვენისა და დაგვიცვას ჩვენ გამოუთქმელითა მოწყალებითა თვისითა, ხოლო ჩვენ სასუებითა ყოვლადძლიერისა მეოხებისა შენისათა უფალსა ვადიდებთ ყოვლითა სულითა ჩვენითა და ვხმობთ მისდა. ალილუია. იკოსი მეოთხე ქრისტეშობა. მწყემსთა მათ რომელნი სცვიდეს ღამესა მაშინა სიხარული დიდი აუწყა ანგელოსმან უფლისამან კეთილად ვითარმედ იშვა ქრისტე უფალი ქალაქსა მას დავითისასა და შეხვეული მიიწვინა ბაგესა. ჰოი ყოვლადწმიდაო დედაო მშობელო პირმშოისა ძისა შენისაო შეიწირე ხმობაიცა ესე მიერ ჩვენ და გიხაროდენ ქალწულო ღვთისმშობელო რამე თუ ნათელი დაუვალი შენ მიერ გამოუბრწყინდები სოფელსა. გიხაროდენ ვარსკვლავო წყდიადისა მასშინა მაჩვენებელო გზისაო, გიხაროდენ ცისკარო საიდუმლოისა მის დღისაო, გიხაროდენ აღმაღორძინებელო სულთა ჩვენთაო, გიხაროდენ ნავსაყუდელო მწრაფლშემწეო ჭირთა შინა ყოველთაო, გიხაროდენ მტრედო მშობელო მოწყალებისაო, გიხაროდენ ღვთისა დედაო ყვავილო დაუჭკნობელო. ესე არს მომავალი მეუფეი სოფლისა, ესე არს საიდუმლოი მსხვერპლი, ანგელოსნი უგალობენ ცათაშინა, დიდება მაღალთაშინა ღმერთსა, დიდება მაღალთაშინა ღმერთსა. იშობა დღეს ცხოვრებაი ყოველთა კაცთაი, მოვალ საღთოი საიდუმლო უაღმატებულესი და ჩვენცა მონათა ამათ უღირსთა, ყოველივე მსოფლიო დაუტეოთ. ზრუნვა, ყოველ ვნებაი და სიხარული, და ვითარცა მწყემსი და ვითარცა მოგვნი თაყვანიც გცემდე ჩვენ ჰოი ღვთისმშობელო და ძესა შენსა საღთოსა დაუცადებელად მხმობელნი. ალილუია. 25. მირქმა. ესე მართალი სვიმეონ მოვალს ტაძრად სულითა და მიიქვამს ყრმასა იესოს ხელთაზე და თვისთა და აკურთხევს ღმერთსა, რაითა განუტეოს იგი მონაი თვისი მშვიდობით, არამედ სულსა შორის შენსა დედაო მარიამ განვიდეს მახვილი, რაითა განცხადნე მრავალთაგან გულთა ზრახვანი, არამედ ჩვენ შენ მიერ ცხოვნებული გიგალობთ ესრეთ. გიხაროდენ უფროსად კურთხეულო სიხარულად გარდამცვალებელო მწუხარების ამის დიდისაო, გიხაროდენ მარადის აღმომადინებელო სიტკბოებისა დედობრივისაო, გიხაროდენ დედაო ღვთისა ჩვენისა დამთმენელო ძისათვის შენისა უაღმატებულესისა სიხარულისა და უაღმატებულესისა მწუხარებისაო, გიხაროდენ დედოფალო სოფლისაო, გიხაროდენ სასოო და ნუგეშინისმცემელო ყოველთა მგლოვარეთაო, გიხაროდენ ღვთისა დედაო ყვავილო დაუჭკნობელო. უფროსად სახიერო დედაო მარიამ, სოფლისა ზღვაი აღზრულარ ზღელვითა და მრისხანებითა და სიღრმე უფსკრულთა ესწრაფის დანთქმასა ჩვენსა, დაბნელებულ არს სიხარული ჩვენი, არამედ შენ მყუდროო და გულმოწყალეო ევედრე ძესა შენსა, რაითა შეგვიწყალოს ჩვენ მწუხარენი და ობოლნი ურვათა შინა ჩვენთა, ყოველთა ჭირთა და განსასდელთაგან განგვარინოს ჩვენ და განგვსწავლოს ჩვენ, თუ ვით არ ვიმარხვიდეთ სიმართლესა მისა საუკუნოსა, ღირს გვყვენ ჩვენ მსგავსად სვიმეონ ღვთის მიმრქმელისა სიხარულითა გალობასა, აწ განუტევე მონაი შენი მეუფეო შეგვიწყალე ჩვენ, ჰოი ყვავილო დაუჭკნობელო, ნუ დაგვიტევებ ჩვენ და გვაცხოვნე ჩვენ მხმობელი ღვთისა მიმართ. ალილუია. 26. ყრმა იესო ტაძარში. ყრმაი იგი აღორძინდებოდა და გამტკიცდებოდა სულითა და მადლითა და შენ, დედაი მისი, იმარხვიდი ყოველთა ამათ სიტყვათა გულსაშინა, მწუხარეი და მტკივნეული ეძიებდი მას შორის ნათესავთა და მეცნიერთა და აღსავსემან სიხარულითა დიდითა ჰპოვე იგი ტაძარსა მას შინა, მჯდომარეი შორის მოძღვართა, რომელთა განკვირვებოდა საღვთოი ცნობითა თვისითა, ჰოი უფროსად უბიწოო სიწმინდეო, ჰოი უტკბილესო გულითა, სიყვარულითა განმათფობელო ყოვლისა სოფლისაო, რომელი ისმენ გალობასაცა ჩვენსა, შენდა მომართ ესე ვითარსა. გიხაროდენ სიყვარულითა გამომსდელო საღთოისა ძისაო, გიხაროდენ მზეო მართალთაო, გიხაროდენ ბრძნად წარმართველო მშობელთა გულთაო, გიხაროდენ დაურღვეველო ზღუდეო ჭაბუკთა და ყრმათაო, გიხაროდენ დამცველო ქალწულთა უბიწოთაო, გიხაროდენ მამათათვის მოჩვენებელო გზისა პატიოსნისა და მართლისაო, გიხაროდენ ღვთისა დედაო, ყვავილო დაუჭკნობელო. შვილო, რაი ესე მიყავ ჩვენ, კითხავდი ძესა შენსა იესოს, მხედველი მისი განკვირვებითა შორის ბრძენთა და მეცნიერთა ცნობაი საღთოი, საღთოი გამოცხადებაი, მუნ მამისა შენისა თანა, ჯერ იყო ყოფაი შენი. ჰოი ყოვლად სახიერო დედაო, გარდამოიხილე შვილთაცა ჩვენთა ზედა და დაიფარე იგინი კეთილსულნელითა საფარველითა შენითა, განანათლენ ძენი და ასულნი ჩვენი ცნობისა ნათლითა, განამტკიცე ძალი მათი სულიერნი და ხორციელი, დაიფარენ იგინი შიშითა ღვთისაითა, მორჩილებითა მშობელთა და სიწმინდითა სულიერითა, გამოზარდე იგინი სადიდებელად ღვთისა და მხიარულებად მშობელთა თვისთა. ჰოი სასანთლეო სიყვარულისაო დაუქრობელისაო, განბანე იგინი ზეთითა მოწყალებისა შენისაითა, განფანტე თვინიერებითა თვალთა შენთათა, აკურთხე იგინი დედობრივითა სამოსლითა შენითა. ჰოი ყვავილო დაუჭკნობელო სარწმუნოებით შევრდომილი ქვეშე ფერხთა შენთა, სასუებითა შეურყეველითა და გულითა შემოსვრილითა დაუდუმებლად ვუგალობთ ღმერთსა. ალილუია. იკოსი მეშვიდე, იესოს პირველი სასწაული კანას გალილეაში. მეო ხომ მხურვალეო ნათესავისა უმეტესად სიძავისა და ცოდვილისაო, ძემან შენმან და ღმერთმან ჩვენმან კანას გალილეასა სიტყვითა შენითა ყოდას აბამი ნიშთაი, ქორწილსა მაშინა, ევედრე ჟამსაც ამას ძესა შენსა ჰოი ღვთისა დედაო, რაითა ჩვენ ზედაც აღასრულო სასწაული და დღენი ჩვენი ჭირვეული აღსავსენი სიცრუითა, ტანჯვითა და გლოვითა შესცვალოს და აღა ღორძინოს მან სიხარული, სიმრთელეი და სიყვარული, რაითა შორის ჩვენსა განმტკიცდებოდეს დასაბამი მადლისა საღთოისა, წყაროი სულისა წმიდისა სამგლამოვანი ღმერთი წმიდაი. რაითა აღმოფხვრას ყოველი მზაკვრობაი და არაწმიდებაი გულთაგან ჩვენთა ჰოი მიუწვდომელო სიწმიდეო და გამოუთქმელო მოწყალებაო, მოაპყარი ყური შენი ლოცვათა ამათა ჩვენთა და ღირს მყავ ხმობათ ესრეთ. გიხაროდენ ნათელო სხივცისკროვანო სიყვარულისა და ყოველთა შეწყნარებისაო. გიხაროდენ ჭურჭელო საღთოო სამარადისოისა ნეტარებისაო. გიხაროდენ ჩვენთათვის ყოველთა მხურვალეო მვედრებელო წინაშე ღვთისაო. გიხაროდენ ღვთისა საყდრისა მიმართ მსწრაფლ აღმამაღლებელო ჭირთა ჩვენთაო. გიხაროდენ რამე თუ სიტყვათა მიერ შენთა ძეი შენი აღასრულებს ნიშთამათ სიხარულთა მომნიჭებელთა მიმართ სოფლისაო. გიხაროდენ ღვთისა დედაო ყვავილო დაუჭკნობელო. არ ღარა სუფევს სიყვარული, განქარდა სიმართლეი და დაემკვიდრა გულთაშინა ჩვენთაცა სიცრუე და მტერობაი მრისხანებაი და სიძულვილი ძმაი ძმასა ზედა აღდგომილარ შვილი მშობელთა და მშობელნი შვილთა ზედა ჰოი გულმოწყალეო ღმერთო. ვინ არს შემა ბილწებელ სამკალისა შენისა საკვირველისა, ანუ ვინ დანერგა ღვარძლი და ეკალი შორის იფქლისა, სამართლად არს მოწევნული რიცხვაი შენი და აჰა ცული ძირთა თანა ხეთასა ძეს, არამედ შენდა შევრდომილარს დედაი შენი, მეოხი სოფლისა მხურვალეი, ჰოი სიყვარული ზესთა აღმატებული და გული უფროსად კეთილ სულნელოვანი, განგვაშორე ჩვენგან რიცხვაი ღვთისა განამტკიცე მოყვარული შენი, რაითა არა შეძვრიდეს მათ დევნულებაი, არცა ჟამთასვლაი, აკურთხე მოძულენი ჩვენი მტერთა ჩვენთა შეუნდე მოამდოვრე განრისხებული გული მათი და განანათლე ნათლით ამით ქრისტე სიყვარულისათა და სიძულვილი და შული გარდასცვალე სირცხვილად და სინანულად. ჰოი ყვავილო კეთილ სულნელო, წარმოცარიელებულ არს ჭურჭელი ჩვენი, მოწყალე იქმენ ჩვენზე და აღავსე იგი ღვინითა წმიდისა სიყვარულისა და სულიერითა მოზღუდებულებითა, რაითა მადლობითა გულისათა დაუცადებელად გიგალობდეთ შენ. ალილუია. 21, ვნებაი ქრისტესი. ყოვლად იყო ქვეყანასა თანა და ზენათაგან ყოვლად არ მოკლებულ მოძღვარი იგი გარშემოუწერელი, აღმადგინებელი სნეულთა, გამწმენდელი განბოროტებულთა, სიყვარულითა აღმავსებელი ყოვლისა სოფლისა, კრძალულებითა ტანჯვათა მტვირთველი, რომელი ჯვარსა ზედა დამსჭვალული დამოეკიდების შორის ორთამათ ავაზაკთა და ყოველი კაცნი წარდგომილნი აგინებდნენ მას და მათთანა მთავარი და მხედარნი, ხოლო შენ ჰოი მგლოვარეო დედაო, მოიდრეკდი თავსა შენსა წინაშე ჯვარისა და დედობრივსა გულსა შენსა განვიდო და მახვილი, ხოლო ჩვენ განმადიდებელი ვნებათანი ძისა შენისა ესრე გიხმობთ შენ. გიხარო და ნუ ტკბილესო ქალწულო მარიამ, რამე თუ მწუხარებაი ეგე სიხარულით გარდა იქცევის და სიხარული იგი არაოდეს მოგეღო შენ. გიხაროდენ გულისხმისყოფელო დედათა მათ მწუხარებათა მხილველო, შეურაცხების ძისა შენისასა ჯვარცმულისა და გინებულისა. გიხაროდენ რამე თუ სოფლისა დედოფლად იწოდე შენ და მაღლად მჯდომარე ხარ საყდრისა თანა იესოსი ძისა და ღვთისა. გიხაროდენ რამე თუ მწუხარებითა გულისა შენი საითა, მწუხარებაი ყოვლისა სოფლისაი და ცოდვანი კაცთა ნათესავისი განბანე ცრემლითა. გიხაროდენ კრძალულო ძეი ესე შენი აღსდგების, რაითა დახსნა საწერტელი სიკვდილისა და ნათელი მისი საუკუნოდ გამობწყინდების. გიხაროდენ ღვთისმშობელო ხატებაო, ზეციურისა სიწმიდისა და სახიერებისაო. გიხაროდენ ღვთისა დედაო, ყვავილო დაუჭკნობელო. მხილველნი ესე ვითარა დამოკიდებულისა ძელსაზე და მსგავსად ავაზაკისა გიგალობ შენ. ღმერთო გვილხინე ჩვენ ცოდვილთა დამთმენელო ტანჯვათა მრავალთაო შეცოდებათათვის ჩვენთა. ჰოი დედაო მგლოვარეო, ნუ გარე მიაქცევ პირსა შენსა ჩვენგან. დახსენ ცოდვათა ჩვენთა საკვრელი, გული ჩვენი განწმიდე, რაითა მხურვალითა სულითა მსგავსად სანთელისა აღვენთოთ წინაშე ჯვარისა საღვთოისა ძისა შენისა. დაუცადებელად მვედრებელნი მომიხსენე მე უფალო სასუფეველსა შენსა. ლოცვითა შენითა ღვთისმშობელო წარმართე სვლანი ჩვენი აღსრულებად მცნებათა ღვთისაითა. განგვბანე ჩვენ და აღგვამაღლე ჩვენ სხივცისკროვანისა, ნათლისა დაუვალისა მის მიმართ, რაითა ვხმობდეთ ღვთისა მიმართ. ალილუია. 29, სიკვდილი იესო ქრისტესი. აღსრულდა მამაო, ხელთა შენთა შევედრებ სულსა ჩემსა, ჰოი დედაო მგლოვარეო, გესმაა შენ. თუ ვითარ შეიძრა ქვეყანა იმ მწუხარებითა და განსკდა წიაღი მისი და საფლავი აღეხვნეს და კრედსამბმელი ტაძრისა იმისი განიპო. იხილეა, ვითარ წვდიადმან მოიცვა ქვეყანაი და კაცნი იტყოდნენ, ვითარმე ჭეშმარიტად კაცი ესე ძე ღვთისა იყო. ხოლო ჩვენ განკვირვებული სასწაულთა მიერ ესე ვითართა სამართლად გიგალობჩენ. გიხაროდენ ღვთისა დედაო, რამე თუ დაგემარხეს ყოველი ესე სიტყვანი გულსაშინა, რომელნი აწ აღესრულებიან, გიხაროდენ მიმადლებულო ქალწულო, ცისკარო მიუაჩრდილებელო დაუვალისა დღისაო, გიხაროდენ სავანეო საიდუმლოითა მათ აღმატებულთაო, გიხაროდენ მომცემელო მადლისა მისა ღვთოისაო, გიხაროდენ ღვთისა დედაო ყვავილო დაუჭკნობელო. დადუმდეს ხორციელი კაცი ყოველი და დგეს შიშითა და ძრწოლითა, ესე შეიწირვის მსხვერპლი დიდი ცოდვათათვის სოფლისა. დაუტოვოთ ყოველივეს რუნვა იმ მსოფლიო და ამაოი და შეურდეთ საყდარს ამას მეუფისა დიდებისასა. გულითა წმიდათა დაუცადებელად მგალობელნი, წმიდა არს, წმიდა არს, წმინდა არს უფალი საბაოთ. ჰოი დედაო, ცხოვნებისა ჩვენისაო,ყვენ ჩვენ ზიარად საუკუნოის ამის ნეტარებისა, რაითა ვხმობდეთ ღვთისა მომართ. ალილუია. 21. ქრისტეს აღდგომა. ერთ-სამა შაბათსა ცისკარსა მსთვად მოვიდნენ დედანი საფლავსა მას და მოაქვნდა ნელსა ცხებელი იგი და ლოდი იგი გადაგორვებული და არ აჰპოვეს გვამი იგი უფლისა იესოსი. ჰოი დედანო, ნუ განხრთებით და ნუ ეძიებთ ცხოველსა მას მკვდართა თანა. ქრისტე აღსდგა, ვითარ იგი გეტყოდა თქვენ, ხოლო შენ ღვთისმშობელო ყოველთა გვასწავლე გალობად ესრედ. გიხაროდენ რამე თუ ძე შენი აღსდგა მესამესა დღესა საფლავით. გიხაროდენ რამე თუ დღესა სწავლობს ქვეყანაი ყოველი და ანგელოსნი გალობენ ქრისტე აღსდგა მკვდრეთით. გიხაროდენ რამე თუ დაიხსნე საუკუნითგან მოქლონი. გიხაროდენ მომცემელო საუკუნოისა ცხოვრებისა დაუსრულებელისაო. გიხაროდენ რამე თუ სიყვარულითა შენითა ლოცვითა შენითა ვიხსენებით ჩვენ წყვდიადსა მისგან საუკუნოისა. გიხაროდენ ღვთისა დედაო ყვავილო უჭკნობელო. იერუსალემ, იერუსალიმ, რომელმან მოსწყვიტე წინასწარმეტყველი და ყოვლად მძიმენი, საქმენი ბოროტნი. შენი მოგეტევნენ შენ ღვთისა მიერ და მზეი იგი დაუვალი გამობრწყინვებულ არ სოფელსა ზედა. განწმიდე გული ჩვენი ქალწულო კრძალულო და საქორწინეთა სამოსლითა შემოსე იგინი, რაითა სიხარულითა შევიდოდეთ ყოვლა ჩვენიერსა პალატსა მას ქრისტესა მგალობელნი მისთა. ალილუია. 21. რა ჟამს მოიწია ჟამი ღვთისა მიმართ განსვლისა შენისა? ჰოი ღვთისმშობელო ქალწულო, ბრწყინვალეი ანგელოსი უფლისაი წარმოგიდგა შენ და შეიწყნარე ნებაი ღვთისა კვალად სიმდაბლითა და სიხარულითა მშვიდობით მიხვეთ ძისა მიმართ შენისა საღვთოისა. ჰოი დაუცადებელო მეოხო ჩვენო, გარდა მოგვივლინე ჩვენცა მშვიდობითი და უჭირველი გარდაცვალებაი ქვეყანისაგან ამის მწუხარისა და გლოვისასა, რაითა გიგალობდეთ შენ. გიხაროდენ ზეცა დამაღლებულო დედუფალო ზეცისაო, გიხაროდენ მსწრაფლო და უეჭველო მეოხო და შემწეო ჩვენო. გიხაროდენ ყოვლად საგალობელო ქალწულო, რამე თუ ნათესავნი ნათეს ავადმდე ნატრიან სახელსა შენსა. გიხაროდენ ცხოვრებისა აღძრულსა ზღვასაშინა უეჭველო ნავსაყუდელო ჩვენო, გიხაროდენ სიხარულევანო, რომელი არა დაგვიტევებ ჩვენ შემდგომად მიძინებისაცა შენისა. გიხაროდენ ღვთისა დედაო ყვავილო უჭკნობელო. ჰოი ჟამი საშინელი აღსასრულისა ჩვენისა გულნი და ასონი შეძრწუნდებიან, რაჟამ მოიხსენებენ მას. ვითარ დაგვიტევებ ჩვენ ობლად მოყვარე და მახლობელი ჩვენი, ვითარ გარდავიდნენ განუბანებელად ცხოვრებას ამას ახალსა, ვითარ წარვდგეთ წინაშე საშინელსა სამსჯავროსა, შემოქმედისა და ღვთისა. ჰოი ნუ გეშინის მცემელო ჩვენო, ჰოი სახიერო შემწეო ჩვენო. შეგვეწიე ჩვენ რაჟამს მოიწევის ესე ყოველი. ხელი შენი მოყვარულისა დედისა დასდევ თხემსა ჩვენსა ზედა. რაითა დაეყუდენ ტანჯვანი ჩვენი და ურვათაგან კვალად დაიხსენ სული ჩვენი, მოამდოვრე მწუხარებაი განყრისა და გამოაბრწყინე ნათელი საუკუნოისა სიმართლისა წინაშე თვალთა ჩვენთა, ჰოი ყოვლადწმიდაო დედაო, სასუებასა ჩვენსა დავსდებთ შენზე და გევედრებით შენ და უგალობთ ღმერთსა, ალილუია. 22. მეორედ მოსვლა იესო ქრისტესი. სულო ჩემო, რაისათვის გამდიდრებულ ხარ ცოდვათა მიერ, ვისზედა დაგით სასუებაი შენი, რასა მივიგებ უფალსა, რა ჟამს მოიწევის განსჯათ მის სოფლისა მსაჯული იგი დღესა და ჟამსა მას, რომელი არა ვუწყოდეთ წარმოავლინოს ანგელოსი თვისნი საყვირითა, ხმითა დიდითა კიდითგან, ვიდრედ კიდედ მდე ქვეყანისათა და მკვდარნი აღდგებოდიან და მაშინ შეკრბენ ენანი ყოველნი და იხილონ ძეი კაცისა მომავალი, ყოვლითა ძალითა და დიდებითა თვისითა, სადაღა იყვნენ მაშინ საქმენი კეთილი, ჰოი კაცნუ ანუ გულმოწყალებაი, ანუ სიყვარული, დაბნელდებისცაი აურაცხერითა სიმრავლითა, ჩვენთა ცოდვათა, ჰოი ყოვლად მოწყალეო, ღვთისმშობელო, მხოლოსა შენსა ზედა დავსდებთ ჩვენსა სასუებასა დღესა მას და ნუ დაგვიტევებ ჩვენ, გვეყავ ჩვენ მცველად და განმამტკიცებლად სარწმუნოებითა მხურვალითა სასუებით შეურდებით ყოვლა წმიდასა ხატსა შენსა მხმობელი ესრეთ. გიხაროდენ ზღუდეო და სიმტკიცეო ყოვლისა სოფლისაო. გიხაროდენ ელვაო განმანათლებელო ბნელისაო, გიხაროდენ მეოხო ჩვენო წინაშე საშინელსა სამსჯავროსა ქრისტესა. გიხაროდენ დედოფალო ზეცისაო, დედაო ღვთისა და უფლისა ცისა და ქვეყანისაო. გიხაროდენ დამფარველო ქვეყანისაო, ომოფორითა წმინდითა შენითაო. გიხაროდენ ღვთისა დედაო, ყვავილო დაუჭკნობელო. ჰოი ყვავილო დაუჭკნობელო, ჰოი ყოვლად საგალობელო დედაო მარიამ, მშობელო ყოველთა წმიდათა, უწმიდესისა სიტყვისაო შეიწირი აწინდელი ძღვენიესე ჩვენი და გვიხსენ ჩვენ ყოვლისაგან ზედამოსვლისა და ღირს გვყვენ ჩვენ დედოფალო სამეუფო ისა მის ზეცისა მგალობელნი შენი. ალილუია. ჰოი ყვავილო დაუჭკნობელო, ჰოი ყოვლად საგალობელო დედაო მარიამ, მშობელო ყოველთა წმიდათა, უწმიდესისა სიტყვისაო შეიწირე აწინდელი ძღვენიესე ჩვენი და გვიხსენ ჩვენ ყოვლისაგან ზედამოსვლისა და ღირს გვყვენ ჩვენ დედოფალო სამეუფო ისა მას ზეცისასა მგალობელნი შენი. ალილუია. ჰოი ყვავილო დაუჭკნობელო, ჰოი ყოვლად საგალობელო დედაო მარიამ, მშობელო ყოველთა წმიდათა, უწმიდესისა სიტყვისაო შეიწირე აწინდელი ძღვენიესე ჩვენი და გვიხსენ ჩვენ ყოვლისაგან ზედამოსვლისა და ღირს გვყვენ ჩვენ დედოფალო სამეუფო ისა მას ზეცისა მგალობელნი შენი. ალილუია. უფროსად კურთხეულო ღვთისმშობელო ქალწულო, თაყვანისმცემთ ყოვლად პატიოსანსა ხატსა შენსა, ქებისა გალობასა გიგალობთ შენ, შენდა შევვედრებთ ყოველთა ჭირთა ურვათა და ცრემლთა ჩვენთა, ჰოი მყუდროო შუამდგომელო ჩვენო. მახლობელ არიან შენთვის ქვეყნიერნი მწუხარებანი ჩვენი, შეიწირე სულთქმანი ჩვენი, შეგვეწიე ჩვენ და გვიხსენ ჭირთაგან რაითა ლმობიერებით დაუცადებელად გვხმობდეთ შენდა. გიხაროდენ ღვთისა დედაო ყვავილო დაუჭკნობელო. იკოსი პირველი შობა და ტაძრად მიყვანება. ვითარცა კურთხევაი ღვთისა და ვითარცა ნიჭი ზეცისა მრავალ ჟამსა მოლოდებული გარდა მოივლინა ღვთისმშობელო მართალთა და მრავალ სიხარულევანთა მშობელთა შენთა იოაკიმესა და ანასა ზედა. ხოლო შენ ჰოი ყრმაო ღვთივრჩეულო, რა ჟამს დაუტევე წიაღი მშობელთა შენთა გამოჩდი ვითარცა ლამპარი დაუქრობელ სარწმუნოებისა ვითარცა საცეცხლური კეთილსუნელებისა და სიმდაბლითა წარსდეგ წინაშე უფლისა და ძალმან მაღლისამან აღგიყვანა შენ ბრჭემდე, რომელი შევალს წმიდათა შორის წმიდათასა და სრულად განგეღო შენ ზეცაი საიდუმლოი. ჰოი უფროსად მოწყალეო ღვთისმშობელო ქალწულო, აღამაღლე ლოცვანიცა ესე ჩვენი წინაშე ძისა შენისა და ღვთისა ჩვენისა, რაითა ვხმობდეთ ესრეთ. გიხაროდენ სიწმიდეო მიუწვდომელო და სიმდაბლეო გამოუთქმელო, გიხაროდენ განდიდებულო სიმდაბლითა შენითაო, გიხაროდენ ჭურჭელო ღვთივრჩეულო, გიხაროდენ მეოხო ჩვენო მხურვალეო, გიხაროდენ ღვთისა დედაო, ყვავილო დაუჭკნობელო. სავედრებელი ლოცვა პირველი. დედოფალო ჩემო სახიერო სასოო ჩემო ღვთისმშობელო შემწყნარებელო ობოლთაო, მეოხო ყარიბთაო, სიხარულო მწუხარეთაო, მფარველო ჩაგრულთაო, მოხედე ჭირთა ჩემთა, მოხედე ურვათა ჩემთა, შემეწიე მე ვითარცა უძლურსა, გამომზარდე მე ვითარცა მწირი, შენ უწყი ჭირი ჩემი, აღხოცე იგი უკე თუ გენებოს, რამე თუ არა მივის სხვაი შემწე და არცა სხვაი შუამდგომელი და ნუ გეშინის მცემელი თვინიერ შენსა, ჰოი დედოფალო, რამე თუ შენ ხარ მცველი და მფარველი ჩემი უკუნითი უკუნისამდე, ამინ. სავედრებელი ლოცვა მეორე. ჰოი ყოვლადწმიდაო ქალწულო დედაო უფლისა მაღლისაო ძალთაო დედოფალო ცისა და ქვეყანისაო ქალაქისა და მამულისა ჩვენისა მცველო ყოვლადძლიერო შეიწირე სამადლობელი საქებელი გალობა ესე უღირთა მონათა შენთაგან და აღამაღლე ლოცვანი ჩვენი წინაშე საყდრისა მაღლისა ღვთისა ძისა შენისასა, რაითა მოწყალე იქნეს უსამართლოებათა ჩვენთა ზედა. და განამრავლოს მადლი თვისი პატივისცემელთა ყოვლად პატიოსნისა სახელისა მისი სამომარ და სიყვარული თაყვანისმცემელთა სასწაულმოქმედისა ხატისა შენისათა. არათუ ღირსებათა ჩვენთა მიერ შეგვიწყალეს ჩვენ, არამედ შენ ყოფმას მოწყალე ჩვენ დამომარ დედოფალო, რამეთუ ძალგიც ყოვლისა აღსრულება მის მიერ რაოდენიცა გენებოს, ამისთვისცა მოვილტვით შენ დამომართ, ვითარცა უეჭველისა მსწრაფლ შემწისა. ისმინე ხმა იმ მვედრებელთა ამა ჩვენთანი და ევედრე ღმერთსა ძესა შენსა, რაითა მოანიჭოს მოძღვართა ამათ ჩვენთა მოშურნეობაი და მღვიძარებაი სულთათვის მთავრობასა სიბრძნეი და ძლიერებაი, მსაჯულთა სამართალი თვალუხვავი, წინამძღვართა გონიერებაი და სიმდაბლეი, მეუღლეთა სიყვარული და თანხმობაი, შვილთა მორჩილებაი, ჩაგრულთა თმენაი, მჩაგვრელთა შიში ღვთისაი, მწუხარეთა სულგრძელებაი, მხიარულთა მოზღუდვილობაი და სული გონიერისა და ღვთისმოსაობისა, სული მოწყალებისა და სიმშვიდისა და სული სიწმინდისა და სიმართლისა ჩვენ ყოველთათვის. ჰოი დედოფალო ყოვლადწმიდაო, მოწყალე იქმენ უძლურთა ზედა ერისა შენისა გამბნეული შეკრიბენ, შეცდომილი დაადგინენ გზასა ზედა სიმართლისათა ექმენ მოხუცთა შემწე, ყმაწვილთა განმაბრძნობელ, ყრმათა აღზრდელ და მოწყალითა თვალითა მეოხებისა შენისათა გარდამოიხილე ჩვენ ყოველთა ზედა, აღგვადგინე ჩვენ უფსკრულთაგან ცოდვათა და განგვინათლე თვალნი გულთა ჩვენთანი, გულისხმის ყოფად გზისა ცხოვნებისათა, მოწყალე გვექმენ ჩვენ ქვეყანასა ამას ზედა ჟამსა მწირობისა ჩვენისასა და მუნცა წინაშე სასჯინელსა სამსჯავროსა ძისა შენისა, ანგელოზთა და ყოველთა წმიდათათა და მკვიდრობაი მიანიჭე მამათა და ძმათა ჩვენთა სარწმუნოებით გარდასრულთა ცხოვრებასა მასშინა საუკუნესა, რამეთუ შენ ხარ დედოფალო, ზეცისა დიდება და სასოება ქვეყანისა, შენ ხარ სასო და მეოხი ჩვენი ღვთისა მიმართ ყოველთათვის სარწმუნოებით შენ და მოლტოვილთა. ამისთვისცა გევედრებით შენ, ვითარცა შემწესა ყოვლად ყოვლის შემძლესა და თავთა ჩვენთა ურთიერთსა და ყოველსა ცხოვრებასა ჩვენსა შეგვედრებთ აწ და მარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ. სავედრებელი ლოცვა მესამე. ჰოი ყოვლადწმიდაო დედუფალო და უხრწნელო დედაო ქალწულო ქრისტიანეთა სასოო და ცოდვილთა ნავსაყუდელო, ყოველი მოლტოვილნი შენდა დაიცევ და შეისმინე გოდებაი ჩვენი, მოყავ ყური შენი ლოცვასა ჩვენსა დედუფალო და დედაო ღვთისა ჩვენისაო. შენდა შეწავნასა მვედრებელთა ნუ უგულებელს ყով, განგვსწავლე და განგვანათლე ჩვენ. ნუ გარე მიაქცევ პირსა შენსა მონათაგან შენთაგან. ამაოთა ამათ რტვინვათა ჩვენთათვის მეყავ ჩვენ დედა და მფარველ, რომელი მოწყალესა საფარველსა შენსა ქვეშ შთავრდომილ ვართ, უშფოთველისა და უვნებელისა ცხოვრებასა მიმამთხვიე, ცოდვილნი ესე, ჰოი დედაო მარიამ, უფროსად კურთხეულო მწრაფლშემწეო შუამდგომლობითა შენითა დამიფარე ხილულთა და უხილავთა მტერთაგან დამიცევ ბოროტთა კაცთა სიბორგილეი გულისა მოამდოვრე, რომელი აღდგომილ არიან ჩვენზე და ჰოი დედაო, უფლისა შემოქმედისა ჩვენისაო, შენ ხარ ძირი ქალწულებისა და ყვავილი დაუჭკნობელი უმანკოებისა და სიწმინდისა, გარდა მომივლინე შეწევნაი შენი, რომელი უძლურებითა და ხორციელთა ვნებათაშინა შთავრდომილ ვარ, არაწმიდებითა გულისა და განანათლე თვალნი სულისა ჩვენისანი, რაითა ვიქნეთ მხილველ გზისა მას სიმართლისა ღვთისასა, უძლური ნებაი შენი ჩვენი განამტკიცენ აღსრულებითა მცნებათა, რაითა ვიხსნეთ ჩვენ ყოვლისა განსაცდელისა და ზედა მოსვლისაგან შენითა შუამდგომლობითა განვმართლდეთ წინაშე სამსჯავროსა ძისა შენისასა, რომლისაცა მიმართ აღვავლენ დიდებასა, პატივსა და თაყვანისცემასა, აწ და მარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ. ღირსას ჭეშმარიტად რათა გადიდებდე ჩემ ღვთისმშობელო, რომელი მარადი სანატრელ იქმენ ყოვლად უბიწო და დედად ღვთისა ჩვენისა, უპატიოსნესა ქერუბიმთასა და აღმატებით უზეშთაესა სერაფიმთასა, განუხსნელად მშობელსა სიტყვისა ღვთისასა, მხოლოსა ღვთისმშობელსა გალობით გადიდებდეთ. დიდება მამასა და ძესა და წმიდასა სულსა აწ და მარადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ. უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ. უფალო იესო ქრისტე, ძეო ღვთისაო, ლოცვითა ყოვლადწმიდისა დედისა შენისათა, ღირსთა და ღმერთშემოსილთა მამათა ჩვენთათა და ყოველთა წმიდათა, შეგვიწყალენ ჩვენ. ამინ. უფალმა შეისმინოს თქვენი ლოცვა-ვედრება და მალე შეგაქმნევინოთ ჭეშმარიტად ღირსეული ქრისტიანული ოჯახი. ამინ, ამინ, ამინ..